მოკლედ თხოვნა იყო რომ მეჩვენებინა როგორ ვთლი ფანქრებს და გასწავლოთ ფანქრების სწორედ გათლა და ეხლა გავთლი ფანქრებს შემდეგ რეზაკებზეც გადავიღებ თქვა ჩვენს ვიდეოს რომელიც რო კარგი რეზაკი არის ეს რეზაკი დიდათ არ მომწონს მაგრამ ეს მაქვს ამ წუთას ხელთ და მოკლედ აიღებთ რეზაკს აიღებთ ესე ფანქარს დაიდებთ თითზე და უკვე როგორ ოღონდ სანამ დავიწყებ გათლის სწავლებას გაითვალისწინეთ რომ პატარა ბავშვებმა ესე არ გათალოთ პატარა ბავშვებმა გამოიყენეთ აი ესეთი სათლელები. სხვა შორის მეც ვთლი ხოლმე ამ სათლელებით, როცა უცბად მინდა რომ გავთალო. ამიტომ უცბად გათლისთვის ეს სათლელები და თითები არ დაიჭრათ ძალიან გთხოვთ. უნდა იყოს კარგი რეზაკი, კარგად გათლილი, ესე იდებთ თითზე და ითლება შემდეგნაირად, აი, ნახეთ, უნდა რაც შეიძლება ზემოდან, აი ესე. და ფანქრის გათლას და კარგად გათლილ ფანქარს თავისი ასე ვთქვათ, მუღამი აქვს ბჭყალებში, ხალისი, იმ მხრივ რომ ლამაზად გათლილ ფანქარს როცა შეხედავ, ხატვას მოგანდომებს. და გექნება სურვილი რომ დახატო. ეხლა როგორ დახატავთ ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სურვილის გაჩენას რომ იწვევს ეს ნამდვილად ესი არის და გამეთანხმება ყველა მხატვარი ამაში. აი ესე ითლება ეს ნელ-ნელა ეტაპობრივად. ჭირდება საკმაოდ რომ ამიტომ ვიყენებ ხოლმე ხანდახან ამას რაღაცას ვიდეოში რომ წერდა უცებ დამჭირდება გათლა ჩქარა ჩემილია გავთალო მაგრამ აი ძალიან სასიამოვნო არის ესე გათლიდა ნუ აი ჩქარაც ნუ ეხლა პრინციპში თლით ჩვეულებრივად აი ესე ჩქარა უნდა იყოს ეს გვერდები ესე თანაბრად და ლამაზად აი ესე და უკვე როდესაც გამოჩნდება გრაფიტი ანუ იმ სილამაზე იმაში მდგომარეობს რომ აი ეს წათლილი უნდა იყოს ზემოდან, ანუ მოკლე არ უნდა იყოს და აი ხა ნახეთ რას ვიწყებ უკვე როდესაც გრაფიტი გამოჩნდება ეს დავიდეთ თითზე და ვიწყებ ჩამოთვლას ზემოდან ქვედან მიმართულებით და ვიწყებ წვერისკენ გაწვრილებას აი ესე აი ესე თლი და ამისთვის არის საჭირო რეზაკი იყოს კარგად გალესილი და კარგი ხარისხის რომ კარგად გათალოს აი ესე ოღონდ ნუ ესეთ ფანქრით შემდეგ ძალიან დაჭერები არ გამოვა ფურცელზე, იმიტომ რომ მარტივად გადაწყდება შესაბამისად თვითონ გამოყენებაც უნდა იცოდეთ კარგად, რომ უცებ ესეთი გათლის ფანქარი იგივე გადაწყდეს, ნუ კოშმარია, შოკია ეს და დასტრესო არის, მე საერთოდ აღარ მოგინდება აღარც ხატვა და აღარც აღარაფერი. აი ესე. იდეალურად უნდა გქონდეს წათლილი წინ წვერი. აი, ხო ხედავთ, ეს არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, ცალკე ხელოვნება ამ ფანქრის გათლა. ნუ აი მე ძალიან მიყვარს ესე გათლილი ფანქრები. აი ნახეთ. აი მივიღე ესეთი საინტერესოდ გათლილი. აი ფუცელზე რო დავდო, აი ესეთი არის. ეს კიდე შესალამაზებელი არის, მინდა გითხრათ, აი ეს ცოტა არ მომწონს. ეხლა ეს კამერაში რო უყურებ, ცოტა რთულად თვლით, არა? ეს კიდე შესალამაზებელია და მოკლედ საბოლოოდ ღებულობთ აი ესეთ ფანქარს. აი ესეც უკვე ბოლომდე ჩავიდა იმდენი მხატე და ესეთი ლამაზად წათლილი ფანქარი იყო. დღეს ამით გემშვიდობებით, მოგვა შეხვედრამდე.